ხალხო ნახეთ. მომერტი გახსენე. ნახეთ ხალხო. აი მე ჩხერები არ მაქვს, მე დიკა გახსენე. აი მე რა მაგარია, რამდენია. შემისიყვარული. აიყო. თეთრიც არის, თხრიცა, ვაიმე აშენია. ნუ ჩადე იმ ამიდრიანი მაში. ესევასია დედას. ესევასია, ესეც ევასია? ორი არ უნდა დედას. დედას ორი არ უნდა. აჰა, ეს მიყვარს. ნახე ეგ. ხაჭაპურები, ბანანები, ვაშლები, ლობიანი. დილამშვიდობისაო, რალამაზა თენდები, ესე იგი დღეს არის 21 რიცხვია. მოვიდა ახალი წელი, ხალხო, მოვიდა 10 დღეში ახალი წელია. დღეს აუცილებლად თქვენთან ერთად მაინც უნდა ჩამოვწერო ახალი წლისთვის რა საჭმელები უნდა გავაკეთო და უნდა ჩამოვწერო რა ინგრედიენტები ჭირდება ამ საჭმელებს რომ ვიყიდო, თორე გაიპარა უკვე ეს პერიოდი, მე არაფერი არ მაქვს ნაყიდი. არაფერი და თუ წელს რაღაცა ძალიან ბევრი რაღაცები შემიკვეთეს და წინასწარ ეხლა მე თუ რაღაცების მომზადება არ დავიწყე, ვერაფერს ვერ მოვასწრებ. საერთოდ ვერაფერს. ამიტომ კარგებო და ტკბილებო. უნდა იმას ვქნა. დავიჭიოთ თადარიგი უკვე დროა. დროა კი არა, აქამდეც უნდა მექნა, მაგრამ ნუ არა უშავს, it's okay. ეხლა გავაკეთოთ ეგ. ხო და ტრალალელო ტრალალა. ბორჯომის ბაზარშიც მინდა გავიარო დღეს. ეთი რას ვიქაჩები, ფული ვაფშე აღარა მაქვს. გავიდა თვე და ხო, მაგრამ იქას უნდა წასვლა იქ ამ ვაგზალზე სპორტული უნდა ვიყიდო, მჭირდებაო და ბარემ ბორჯომის ბაზარში შევივლითქო, ვიფიქრე, ხორცს ვნახავ იქ რაფაშია, 13 კლარად არის იქ ამ გუშინ იყო, შეიძლება დღესაც იყოს, უნდა ვნახო. კარფურში. ხო. და ვნახოთ, აბა იქ რამდენად იქნება ბორჯომის ბაზარში. ხო, ნუ რაღაცა არც ისეთი კაი პირობებია, მაგრამ რავი, მაინტერესებს მაინც. ხო. ხო და ესე გუშინ ისეთი ჩურჩხელები მოიტანეს, თავი ისეთი ჩურჩხელები მოიტანეს. ესე იგი გადავინახეთ ჩემთვის ორი ცალი, იმიტომ რომ აქ ყველას ისე უყვარს ჩურჩხელა, რომ რა ვიცი, რომ აღარ შემხვდეს მეთქი. ერთი თხილისა და ერთი ნიგუსის შევინახეთ ჩემთვის. ხო და შევჭამე კიდევაც 10 გრამი თხილის და 12 გრამი თუ პირიქით ნიგვის, ანუ 22 გრამი ჯამში რა. და ძალიან მინდა რომ მთლიანი მეჭამა. ხო და აუ მინდა მეთქი რა ვთქვი და პოტი მითხარ ჭამეო თუ გინდაო რა და მეთქი სიგამხდრა უფრო მეტად მინდა თქო. ძალიან დიდხანს იყო პერიოდი. საჭმელი უფრო მეტად მინდოდა. და სანამ საჭმელი უფრო მეტად მინდოდა, ვერაფერი ვერ ვუქენი წონას. და როგორც კი სიგამხდრა უფრო მეტად მინდა. იგა ახლა მე ჩამოვწეროთ ინგრედიენტები. რა უნდა გავაკეთოთ ახალ წელს და რეები გვჭირდება საყიდლად, თორემ მე 31-ში ვერ ჩავდგებით მაგის რიგში. ტელეფონში ხო? ხო. გამოწერე. ხო და შენ წამომიიღე მონაწილეობა. ახლა ვკითხულობ დღეს. დღეს ვწერთ. და შევას ვიყიდი. ანუ ეს დღეს კი არ ვიყიდი, დღეს იმას ვიყიდი, ხვალ იმას ვიყიდი, დღეს იმას ვიყიდი და ეგრე. მაშინ წყალი არ ეს და აბა, ეხლა ჩემს დიად იმაში ჩამოვწერთ საახალწლო სუფრას ტკილებო. რა უნდა გქონდეს წელს ახალ წელს? ესე.
სახელს ვარქმე. დავარქვი სახლის. აჰა, ეხლა ავირჩიოთ შაბლონი. შაბლონს ავირჩევ საახალწლოს. აჰა. აბა პირველი კერძი. საცივი. პირველი კერძი საცივი. ამას ჭირდება ნიგოზი. რაც არ მაქვს ნაყიდი, ჭირდება ფილე, რაც მაქვს და კიდე დავამატებ, ქათამი, ერთი ცალი მაქვს დიდებული მადონას გამოგზავნილი სოფლის ქათამი და ინდაურით შეიძლება არ ვიცი. გავაჩნია რა ეღირება. აჰა, საცივის ინგრედიენტები ჩამოვწერეთ. მეორე იქნება, რა თქმა უნდა, ოლივიეშკა. ოლივიე. სიცოცხლე. ოლივიეს მე ვაკეთებ 1 პორციას 31-ში, 2 პორციას პირველში, 3-4 პორცია, იყოს 4 პორცია. 4 პორციისთვის მინდა 4 გაროხი, 4 მჟავე კიდრი, კარტოფილი. რამდენი კილო? 2-3 კილო. სტაფილო. კვერცხი 40 ცალი. კიდე რა აქვს ოლივიეს? გაროხი, მჟავე კიდრი, კარტოფილი, სტაფილო, მაიონეზი. დიდი შეფუთვა. მაიონეზი დიდი შეფუთვა. მგონი всё. კიდე ოლივიე საცივი, მესამე. ხაჭაპური. ბოდიში მოიხადე. ხაჭაპური, რამდენი ხაჭაპური გავაკეთოთ? ანუ ის შენ რო ვაკეთე ხაჭაპური, ხო? ლობიანი იქნება? კინა? არა, მე არ მინდა რა, თუ თქვა. რა ვიცი, ლობიანი რა თქინდათ ახალ წელს. 2 კილოსგან ესე იგი. 2 კილო მინდა ფქვილი. და 3 კილო ყველი. 2 კილო არ ეყოფა? ჩემსაც არა. კაი, კიდე მეოთხე ტოლმა. კომბოსტო. ხორცი, ფარში. ბრინჯი მაქვს. სხვა ყველაფერი მაქვს. კაი, ნიგუზიანი ბადრიჯანიც გინდა, ხო? ხაჭაპური. ხორცი ჩაწერე პაგისთვის. ჯერ არა. ესე იგი ბადრიჯანს ვყიდულობ. ნიგოსაც ვყიდულობ. ნიგოზი ზემოთაც მიწერია. რა თქვი? მწვადი, ხო? ხორცი. სამწვადე. მე სამწვადე რამდენი? მოუკვდებით, ბიჭო, რა არის? სამწვადე რამდენი ისა? სამწვადე ხა 4 კილო. სტანდარტულად მაგას ვიყიდოთ ყოველთვის. 1-2 ვიყიდეთ 5. არა, მარტო მწვადი იქნება ეხლა. გუშინ იყო აქციაში ისა, კარფურში, 13 ლარად. რაზე 5 არა გაძო. დავწერე. დღეს ვნახოთ, აბა თუ იქნება კიდე და თუ კაი ნაჭერი იქნება, ვიყიდი ბარემ და გავყინა. იგი გადაირიცხე ფული და მაგისტი იქ. სამწვადე, კიდე ის ვაფშე. კიდე რა თქვი ხინკალი, ხო? ხინკალი. ამასაც უნდა ფქვილი. და ფარში. ო, ფარში რამდენი?
ანუ 1 კილო იმისგან კილონახევარი ხო უნდა? ანუ 1 კილო ფქვილზე უნდა კილონახევარი ფარში. ხო თუ პირიქით იყო? შენ იძახდი და მავიწყდა მე. 40 ცალი გააკეთა იმან. ფქვილი ცომი დავამატეთ მე ხო? დაგვრჩა ის. გულსართი დაგვრჩა წინაზე რომ გავაკეთეთ 1 კილოსგან მოსელილი 1 კილო მქონდა ხორცი, 1 კილო მქონდა ცომი. 1 კილო იყო? ხო. და ფარში დამრჩა და კიდე ნახევარი, ესე იგი კილონახევარ ფქვილს უნდა 1 კილო ფარში. 1 კილო ფარშის რაც იქნება. ესე იგი 2 კილო ფქვილს უნდა რამდენი? 3 კილო ფარში. ხო? ეგრე გამოდის. არა. 2 კილო ფქვილს უნდა 2 კილო რაც. არა. კილონახევარ ფქვილს 1 კილო. 2 კილოს ხო? 2 ხო? კაი. ფარში 1 კილო. კაი. всё, ეხა ნამცხრები. წვენები. რაიცა, ეხა ნამცხრებ, ჯერ საჭმელსაც მე. ნაპოლეონი აუცილებლად. ამისთვის მინდა ფირფიტები. ანუ ცომი. რძე. ქვილი. შაქარი. კარაკი. აჰა. ტორტი, მადას ტორტი შარშან შეუკვეთე და ერთ საღამოში აღარ იყო, ძალიან ცოტა იყო რაღაცა. მე ხო არ გამოვასხოთ ხო ტორტი ფიქრობ. 100 ლარი ჯდება მადას ტორტი. შარშან ვინ იკისრა ტორტი? შარშან ვინ იკისრა ტორტი? მე რა ვიცი. მე რა უნდა ვიკისრო? ვიკისრე მაგალითად. მე რა შევჭამ? ოჰო, შეჭამდა რა. ტორტი. ტორტს კითხვის ნიშანი, იმიტომ რომ არ ვიცი ჯერ. სავარაუდოდ მე გავაკეთებ, იმიტომ რომ რავი, ძალიან ძვირი ჯდება. არ ვიცი. და ყარაყუმი. ყარაყუმს ყოველ წელს ვაკეთებ. ყარაყუმი, ამას უნდა მაწონი. დამაცადე. მაწონი. კაკაო. მაწონი, კაკაო, ფქვილი. კიდე რა უნდა? კარაქი. მუხარშული სკუშონი. ღმერთო, უკვე მთელი თვის ფული დავხარჯე, უკვე აქ რაც შემოვწერე. რაღაცები ამოვაკლო. ხინკალი და ისა ტოლმა. ძალიან ძვირი გამოდის. ხო. ასევე ხინკალი და ტოლმა ვაფშე გამოვაკელი მაშინ. ორი. ესე იგი, კიდე გოზინაყი გვექნება, ვიყიდი. ჯურჩხელა. აგერ გადავინახავ აქედან. ხილი რა, მანდარინი. ვაშლის სუ გვაქვს კილოობით ყრია. ესა? აი, მაშინ მანდარინი ვიყიდოთ. მანდარინი და თუ გინდა ბანანი. ბანანი და მანდარინი. ხო. და მან გვაქვს სასმელი. კოკა-კოლა. მანდა ტირებს. პეპსი. კიდე? მეტი რა. აუ, აპეროლია ისევ აქციაში. აუ, არ მინდა რა, აგერ გვაქვს სამსამ როხა შავარდხან დიაგნოზი. აპეროლის მაგივრად ბარი ხინკალი გააკეთე. რა აპეროლი? რა დღეშია? აციაშიაო და ის გეს 55 ლარი. всё? ხო და იმ აპეროლის ფული ტოლმასაც გააკეთებ და ხინკალსაც. მოიცა. 50 ლარი ღირს აპეროლი. მე 2 კილო ისა, ფარში არის 1 კილო. 30 ლარი მე ვყიდულობ იმას საქონლისას. ხო რა. ხო და მე გააკეთებს იმას და მართალი. რა აპეროლი, რომელი მსმელი. აი. იაგერი გვაქვს yes. ხო, კაი. ის შამპანური მინდა ახალი წელი რომ მოვა ერთი, რამე იაფასიანი. აგრადიონი 15 ლარი. მუხრარი. კაცო, რო ანახევრად ყიდულობდი ხოლმე მადაგონი თუ რაღაცას, რო 15 არა ისა. 15 რა თმინა მე რო ანახ. დიდად იყიდება რა აგრადიონი. ხო, ეგ მაგ ფასად. მუხრარი. დიდად კი არ ვსვა, просто ახალი წელი შემოვა უხდება რომ გახსნი.
შამპანური. ზოგი მე შამპანური თავს მატკიებს. Всё? დავა. რამე ხო არ გვავიწყდება. აუ, რა ვიცი ახლა ეხა შენ უნდა იფიქრო. დავე ჩამოყევი და რეებით ჩამოწერე იქნება ვიგინები. ვიგინები მარასავშვები. საცივი. ხო. ამას უნდა ნიგოზი, ფილე, ქათამი, ნუ შეიძლება ინდაური ვნახოთ. რა ეღირება. ინდაური აგირვა. მე დაგკლათ. აბა ინდაურის მეორე, ოლივიე. 4 პორციას ფიქრობ, იმიტომ რომ ჩვენ ერთ პორციას ხო ნახე იმ დღეს რომ გავაკეთე ერთ ჯერზე შეჭამეთ. ხო, მაგრამ მაშინ მარტო ოლივიე იყო. ოი, ჯამი მინდა კიდე. ოლივიე ოლივიეს ჯამები, ერთი ჯამი მინდა ჯიჯი ჰაუში ჯამი. ეხა ოლივიეს მაგდას ვინ შეჭამს, როცა ცოცხალი ხაჭაპური მოდის და მიგზიანი გადვიჯამი. ხაჭაპური შემდეგი. ხო. ტოლმა ოღონდ ხო, ტოლმა. ავი მიგზიანი გადვიჯამი, ტოლმა და რა უნდა ხურთავეს ტოლმა. ცემათ როგორ უყვართ ტოლმა. ნიგზიანი ბადრიჯანი. მერე ოღონდ ნახე როგორ არის, ესე იგი 31-ში და პირველში გვექნება ოლივიე, საცივი, ისა ხაჭაპური, ნიგზიანი ბადრიჯანი. ესენი გვექნება ის და ნამცხვარი, ანუ ნაპოლეონი ან და ტორტი. ესენი გვექნება 31-სა და პირველში და 2-ში, ხო და ტოლმა კიდე. და 2-ში გვექნება ისა სამწვადე. 3-ში გვექნება ხინკალი. ანუ ყველაფერი ერთ დღეს არ გვექნება. რატო გიგით სახე? ახალ წელს გინდოდა ყველაფერი? 4-ში კიდე ბრეკავთ კლინიკაში. ანუ ხინკალი და სამწვადე შემდეგ დღეებში რა? ო, ანუ აბა ერთ დღეს რო არ დავწყდეთ რა ვიცი მე. მე არ მინდოდა რა ჭკვიანური გათვლა. ფიზიკურად ვერ შეჭამ. თავს ხო არ მოიგო. არ წაიკითხე. ხო, ისინი არ დამიწერია კამფეტები, მაგრამ რავი, კამფეტებს რამე ცოტას ვიყიდო. ხო გახსოვს? რამდენ წელსაც წინას არ ვიყიდე. გახსოვს კამფეტებს რომ ყიდულობდი რა მოსდიოდა. ვიყიდიდი კამფეტებს, აი ამ დროს. ახალ წელს ერთი ცალი აღარ იყო. ისა, ბილეული ხო, ნამცხვარი ხო იქნება ერთი. რამე ცოტა კამფეტსაც ვიყიდი. ცოტას რამე, რა ვიღაცას რომ მიაწოდო ხო უნდა გქონდეს კამფეტი. კამფეტი ვარ აგერ. всё. გადი. აკეთებული კამფეტო, ერთი უნდა გაფეთო. მოდი კარგად გაფეთო. და ეს რა დაჯდება ახლა ეს ყველაფერი. ანუ არ წაიკითხე შუაში. აგერ ნახე. დაიწყე თავი. საცივი. ხო. ამას უნდა ნიგოზი, ფილე, ქათამი. ერთი მადონას ქათამი მაქვს შენახული, კაი სოფლი. და დანარჩენს ფილებს დავამატებ. ოლივიე, 4 პორცია. ხაჭაპური 2 კილო. 6-ცა. 3 კილო ყველით. ტოლმა მეტი გამოვა 6-ზე. ტოლმა. ოღონდ ანუ ხაჭაპური 31-შიც და პირველშიც რო იყოს რა ეგრე. ტოლმა. ეს თითო კილოსი. ნიგზიანი ბადრიჯანი, ესეც 1 კილოსაც გავაკეთებ ბადრიჯანს. სამწვადე. ხინკალი. ნაპოლეონი. ტორტი. ყარაყუმი. გოზინაყი ჩურჩხელა იქნება ისე სათვალიო ცოტა. მანდაინი, ბანანი, რავი, ბანანიც და მანდაინიც იყოს, არავინ არ ჭამს ხოლმე, მაგრამ იყოს უხდება ახალწელს. კოკა-კოლა, პეპსი, ნუ ეხა ეს სასმელები ხო ყოველთვის არის. შეგვიძლია ფანტის და იმის მსგავსი რო აქ არსიკოლას უშაქრო, ეგენიც ვიყიდოთ. სასმელი ცოტა გვაქვს, შამპანური და რამე კამფეტი. რავი, მეტი არაფერი. მეტი არაფერი. ერთი რაღა გინდა მაგის დედავადი ხა ზოხა. აუ ხალხი გოჭს წვავს და ისეთ, მაგრამ ანუ ეს არის რა ვიცი, ბაზა ჩემი აზრით. დაჟე ჩემთვის მაგალითად ხინკალი და ისიც რო არ იყოს ტოლმა, მაინც ბაზაა, მაგრამ იყოს ეგენიც შემდეგ დღეებში. ეს მაგრამ ხო იცი ხინკალს ფარსო ვიგულოთ, ვაკეთებ ადრე. ხო. ხო. და შენ არ დადეგები როდის დაგეწყება? მუშაობაში. მე 30-ში მუშაობ ბოლოს. ხო. მე 31-ში რო მაშინ ამის შემდგომ როდის ისვენებ? 4-შაბათს ვისვენებ. ყველასზე გმუშაობ. 4-შაბათს რა რიცხვია? არის ეს. დღეს 21-ია. 22. აი მაშინ მაგ დღეს უნდა გავაკეთე. ხინკალი? ხო. მავალბაში დღეს უნდა ვიყიდო სპორტული. ხო, დღეს ხო ვყიდულობ სპორტს. დღეს ხო მივიდივარ სპორტს. სპორტული საჭმელი არა. ანუ დაახლოებით რა დაждდება ეს? ერთი კაროჩე 500 ლარი თუ იყო. ერა 500. 500 იყო. არ ვიცი. კი. ბიჭო, 4-5 კილო, აი ხა, აი ნახე. ნუ შეიძლება.
რა პენსიონერი? პენსიონერი 4 წელს გადაცილებული 500 ლარია. აუ, რა სიტყვის ხოლმე ღმერთ. ნიგოზი უნდა ვიყიდო? ნიგოზი უნდა ვიყიდო 2 კილო მაინც. ნიგზიანი ბადრიჯანიო და საცივი. დაწერილი გაქვს ყველაფერი, უნდა გაგეთ, მაგრამ მიწერილი არა გაქვს. რეები ჭირდება. აბა მოდი ჩაიხედე. მაშინ თუ გაქვს ძალიან კარგი. ნიგოზი. ნიგოზი მინდა 2 კილო. მოდი ნუ მიდიხარ. 1 კილო 25 ლარი ღირს. 2 კილო ნიგოზი 50 ლარი. ნუ ეხლა ეგრე ღირს აქ ფასდაკრებული. 2 კილო შეიძლება მეტიც დამჭირს, მაგრამ კაი მინიმუმი ვთქვათ რა. 50. ხო, ფილეები მაგ და კიდე ინდაურს თუ ვიყიდე პლუს 100 ლარია. ინდაურს არ ყიდულობ კაცი. აი ვთქვათ 100 ლარი მაგის. ბოლოს მოვაკლოთ თუ ბევრი გა. არა, დიდი მომაგდა ინდაურს. მოიცა. ოლივიე 4 პორცია. ინდაური არ მიამატ. ოლივიეს დაახლოებით ამდენი განახე 4 გაროხი, 4 მჟავე კიტრი, 2-3 კილო კარტოფილი, 1 კილო სტაფილო, კვერცხი 4 შეკვრა, მაიონეზი დიდი. აუ, ძალიან 1.30 ლარი. შეიძლება მეტი. კაი იყოს 30. რა ინდაური ფილეები იყიდე. ხაჭაპური მოიცა 1 კილო ყველი ღირს 18 ლარი. დამჭირდება 3 კილო. 60 გრამ. 54. დავუმატოთ 54. ესე იგი ფქვილი 2 კილოიანი თქვათ 5 ლარი უხეშად. აჰა, ტოლმა. ფარში. არის კუდი. შად არის? აი. ფარში 2 კილო ვთქვათ 60 ლარი. არა, 2 კილო არა. არა, მოიცა. ჯერ ვთქვათ 30 ლარი კომპოსტოსი. ნიგზიანი ბადრიჯანი. სამწვადე. სამწვადე ღირს ხოლმე 20 ლარი. ვთქვათ 100 ლარი. 1 წუთი ევაქვთ ხო? 1 წუთი. ხინკლის ფარში ვთქვით რამდენი კილო? 2 კილო, ხო? ხინკლის ფარში 1 კილო გას. 1 კილოსაც აგები. რა ნაპოლეონის ფირფიტები, კარაქი, შაქარი, რძე. ტორტი არ ვიცი, 50 ჩაუთვალოთ. თუ მე გავაკეთე, ყარაყუმსაც მაგდენი. ნუ მაგდენი არ დაჭირდება. გოზინაყი და ჩურჩხელას არაფერი. გოჭირო იყიდო 250 ლარი, მარტო მაგას უნდა ვიკავ. გაითიშა. ღმერთო, ასე შეხ ღორი ხარ, თუ ბურმაკი. რასი ჯახი. მე 2 თვის მე. ექვსას 25 ლარი. ეხა უყურე ამდენ რაღაცას. ინდაურის. ინდაურს თუ გაყინულს ვიყიდე, გაყინული ინდაური ჩდება ეგრე ასო. რას ვიყიდე ერთ დღეს შანსი არა. 4 შაბათს ეხა რომ არ ვიმუშავებ რაღაცები. დღესაც უნდა ვიყიდე. აი ოლივიეს მასალა მაგალითად ორ ნაბიჯში. 21. დღეს ოლივიეს მასალას ვიყიდი, ნაპოლეონის მასალას ვიყიდი. ტორტი როგორი გავაკეთე მოვიფიქროთ. მე რომელიმე დღეს ბისკვიტს გავაკეთებ. ლარი გაგედაც არის კი ხო იცი? მაგითი შეგიძლია იყიდო თუ სამწვადი თუ აციაში. თუ 13 ლარად არის დღეს ვიყიდოთ. ხო და ფარშიც შეგიძლია. აუცილებლად და გავყიდო. ხო შეიძლება. ე. ფარშიც და სამწვადი შეგიძლია იყიდო. მაგრამ ამდენი ხით ადრე გაიგია რომ იყიდო. რათი დღეა? ყოველთვის ეგრე ვყიდულობ ხოლმე მე სამწვადეს ყოველ წელს. ყინავ აბა. აბა სადიპოვი შენ ზუსტად იმ დღეებში. ნუ 30-ში მე ხო გახსოვს 30-ში ბაზარში დავდივეთ რა ამბავი იყო. 30-ში სამწვადის კილო სად იქნება მე აქცია 30-ში. 30-ში ყველგან ძალიან ბაზარში იქნება ეყრება. იცი რა იაფად იქნება. ო მაგრამ ბაზარში უნდა წახვიდე მაშინ სამკურში. ახლა რა ვიცი მე, თუ არ მექნება წავალი ხო დავდიოდი სხვა წლებში. 30-ში მუშაობ კაცო.
ხო, აბა მაშინ თუ მუშაობ სადღაც წავალ. 31-ში მარტო მე არ სადაც წავალ. ის რაც ეს საჭმელები მე ვაკეთო და ახლა საყიდლო და მე ვიარო, მაშინ ვირი ვარ. კვირა უნდა გავასწინო, უნდა. ხო და არა მაშინა, წინასწარ მოვიმარაგოთ. და ეხლა მუშაობ. დაწერეთ ხალხო თქვენ რეებს ამზადებთ და დაახლოებით რამდენი გიჯდება წინასწარ თუ იცით ხოლმე. ანუ თუ არ ჩამოწერე, მერე გამოედები ისიც მინდა, რამდენ წელს იცი, მარტო კამფეტები მიყიდია 1.50 ლარის. და ისიც ახალ წლამდე არ მისულა. კიდე ჩურჩხელებიც რამდენჯერ მიყიდია, ეგეც ახალ წლამდე არ მისულა და ეგრე. ეხლა უყურებ მე რამდენი მუშაობა მიწევს, მოდი ესეც დავიხო. ეხლა კვირა იწყებ, თვალ არის ორშაბათი, ახალი კვირა. ხო. თვალ არის 22, ხო? 22-ში და 23-ში მუშაობ, 24-ში ვისვენო. 25-ში შოუძელი ჩო. 26-ში და 27-ში მუშაობ. მერე უწევს კვირა. 27 28. ხო, 28. 29 და 30-შიც მუშაობ. მაშინ 28-ში შეგვიძლია რაღაცები ვიყიდოთ. 29-ში ხო მუშაობ. კი 29-ში მუშაობ. ესე 29-ში რომ მუშაობ 29-ში და 30-ში. 29-ში და 29-ში 30-ში. ხო, ესე გამოდის. ხო და 29-ში და 30-ში, ну, 7 მუშაობა გამოვიდა. ანუ 28-ში უნდა ვიმუშაოთ, შაბათი უწევს 28. და ესეთი გამოვხდა. აბა გოგოშკებო დაწერეთ. თქვენ რა გიჯდებათ ახალ წელს უფრა? თუ ჩამოწერეთ უკვე ეს ყველაფერი და თუ შეიძინეთ რამე საერთოდ ჯერ მე დღეიდან ვიწყებ. გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ ვიდეო. თუ დონაციით გამახარებთ, ძალიან გამიხარდება რა თქმა უნდა. ღმერთმა ყველა გახარებული შეგვახვედროს ახალ წელს ჩემო ძვირფასებო და ყველას მოგცეს ყველაფერი რაც გვინდოდეს. მიყვარხართ.